დაბრუნდეთ უნივერსიტეტის სტუდენტებს. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტების ნაწილმა უნივერსიტეტის მაღლიბ კორპუსთან გაზგასამართი სადგურის მშენებლობის შეწყვეტის მოთხოვნით კიდევ ერთი აქცია გამართა. მათ პირველი კორპუსიდან ფეხით მსვლელობა ეკონომიკის სამინისტრომდე მოაწყვეს. მათი თქმით, სწორედ ეკონომიკის სამინისტროა ტერიტორიის გარცხვისებაზე პასუხისმგებელი. შეკრებილებმა ასევე გააპროტესტეს აქციაში მონაწილე სტუდენტებზე ძალადობის ფაქტები. სტუდენტების მოთხოვნებს უნივერსიტეტის აკადემიური საბჭოც შეუერთდა. ეკონომიკის სამინისტროს აქვს პრეროგატივა გაზგასამართი სადგურისათვის ალტერნატიული ფართის გამოყოფის და ჩვენ ვთხოვთ მათ, რომ გამოყონ ალტერნატიული ფართი გაზგასამართი სადგურისათვის და უნივერსიტეტის ტერიტორიები დაუტოვონ უნივერსიტეტს. ჩვენი ძირითადი მოთხოვნა არის მაღლიბის ტერიტორიაზე მიმდინარე გაზგასამართი სადგურის მშენებლობის შეჩერება და იმ ჯგუფის შექმნა, რომელიც მერმა დააანონსა და თავის დროზე დაგვკვირდა, რეალურად რო შეიქმნას და იმუშაოს.